გავიგოთ რა იქნება რა. ან თქვენ ელოდებით სამართალდამცავებს? ბატონო, ელოდებით რომ სამართალდამცავებს. ყველაფერს ვიო, რა ვიცი, აბა რა იქნება. მე ძალიან არ მომწონს ეს ამბავი, რა თქმა უნდა. ნიკანა სამართლები იყო. არა, არა, კაცო, რა სამართლები. ელოდების მუხლით იყო. ბატონო, ელოდების მუხლით იყო ნა სამართლები ანიკა. არა. ვისთან ძალადობ? ციხეში ამჩდა რა. არა, კაცო, რა სამართლები. არც დაკითხვაზე ყოფილა. ხო, დაკითხვა არ ვიცი, მაგრამ ციხეში ამჩდა.